Марнел Чормузда, Текстмед Рианим, Кацрик, Арандени, Дасруле, Булия, Муниципалитет, Дилис, Эксисиати, Дангайхсна, Адгило Брюбит, Хоребич, Чоул, Ритм, Стау, Брунден, Гада, Адгило Баука, Тауис, Упладарис, Чесад, Левели. Марнел Болни, Станет, Адгило, Пирули, Муниципалитет, Ромалица, Карантине, Зона, Доцтеса, Марц, Гамоц, Хада, Сторед, Амдридан, Имкопеба, Чакетил, Марнел, Чипирули, Аркис, Гадам, Гребич, Гупи. Ликале, Лишули, Ахлаб, Сторед, Муниципалитет, Чимкопеба, Дамас, Риетерси, Чаутхак, Тумца, Двесукве, Гахснили, Марнел. Лика, санам болот снобебс могуат сты, а себе саинтересуа чуэн твис, чуэни макуребулис твис, зогада дрошия джамуиз, урмуц да чуидмети дре ромели чен чакет вис дридан гаатаре марнеоч. Лиза, ძალიან რთული იქნება, მოკლედ დროში შევაჯამო 57 დღე, რომელიც მარნეულის მუნიციპალიტეტში გავატარეთ მე და ჩემმა ოპერატორმა, თავდაპირველად ყავდა ფოტოგრაფიც, ჩვენ სამნი ვმუშაობდით პირველივე დღიდან, აქ ძალიან რთული იყო ნამდვილად ვითარება, თუმცა როგორც მოსახლეობის, ასევე ადგილობრივი ხელისუფლების დახმარებით და კოორდინირებული მუშაობის შედეგად მივიღეთ ის შედეგი, რომ 57 დღეს მკაცრი საკარანტინო ზომები მოიხსნა მარნეულის მუნიციპალიტეტში. Дрейдан, ну-ка, титул Мокалакес, Марнеулис, Куидр, Шеудзлия, Датолос, Марнеулис, муниципалитет, да, Сакартолос, Небисмир, Схуакалак, Шигада, Адгилдеса. Раче Хеба, Марнеуши, Арсебул, Андроис, Пус Арсебул, Витаребес, Рогорц, Марнеулис, муниципалитет, Смирма, Заур, Даргал, Мачуэнта, Саубар, Шиганец, Хада, Миухедала, Димиса, Ром, Моих, Снаше, Згудоби, Марнеулис, муниципалитет, Амис, Миухедала, Датгил, Брюхани, Супребага, Контролеп, Сауцилеб, Имес, Ром, მოსახლეობამ კვლავ შეასრულოს და გააგრძელოს იმ რეკომენდაციების შესრულება, რომელიც გაცემული აქვს ჯანდაცვის სამინისტროს. Დღეიდან მარნეული გაიხსნა, ეს ნიშნავს იმას, რომ მარნეულში მაცხოვრებელ მოსახლეობას საშუალება ექნებათ საქართველოს სხვა ქალაქებში შეფერხების გარეშე გადაადგილდნენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება არის მარნეულელებისთვის. Амастан ერთად მინდა გითხრათ, რომ მარნეულში გაგრძელდება ის საპრევენციო ღონისძიებები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. Საჭიროების შემთხვევაში სოფლებში გაგრძელდება თერმოსკრინინგის პროცესი, რაშიც ჩართული იქნება ადგილზე სოფლის ექიმი, გაგრძელდება საინფორმაციო კამპანია, თავშეყრის ადგილების მუნიციპალიტეტის ჩართულობით გაგრძელდება დისტანციის დაცვის პროცედურები. Ამ შედეგამდე მოსვლას საკმაოდ ფორსმაჟორული სამუშაოები უძღოდა წინ და ბუნებრივია პირველ რიგში მოსახლეობის მხარდაჭერის გარეშე ეს შედეგი ვერ მიიღებოდა. ამიტომ დიდი მადლობა მინდა მოსახლეობას გადაუხადო შეგნებისთვის, დაცვისთვის იმ რეკომენდაციების და ბუნებრივია მიულოცო ეს შედეგი. Раче Хебан Кацри Сакаратино режими да на Урмуцта мечуд метет гресе пи ситуация с Марнеулис муниципалитетчи. Джо хоспиталсис клиники да как завнили го эйкуси пациенти с нимуши эйкуси ве маткантан да кавширабит пасухи мови да уор опити шасабам са тгес Марнеулис муниципалитетчи. Арцерт мкуидрса ковид схрамети арда да стуребия. Марнеулис муниципалитети рогорс гитхарит цител зона да агарарис мичнеули из тгес дилис эйкуси саати дан гаихсна небисмир мокалке шеудзли. Муниципалитетის ტერიტორიის დატოვება, მათ შორის ჩვენ საქართველოს პირველი არხის გადამღებ ჯგუფს, იმაც გამოთქვამ, რომ მე ბოლო ჯერ მაცვია სამედიცინო ხალათი და ჩვენს ქვეყანაში აღარ იქნება დამატებით კიდევ წითელი ზონები.